მაშინ მთელი ღამე გეცდით გამოვედი, უკვე გვიანი იყო და მოდიოდა აი მთელი კოლონა მექრელების, ხო ვიცით რომ მოდით კანე შადიმანები იყვნენ და მოღალატეები იყვნენ. აი იმდენად ამაზრზენად იქცეოდნენ ეს მეგრელები, ეს უბედური ხალხი. ამ დეგრადირებულ მეგრელებს მშივრებს ეძინათ ავტობუსში. მეგრული აქცენტით ივანიშვილს უკიჟინებდნენ, წადი ბიძინა. ძალიან უხეშად ფეხქვეშ გათელა მეგრელი ხალხის ღირსება. ეს არის ბატონი ბურჯანაძე. სად არის დღეს? ან ამ მეგრელმა ხალხმა თქვენ კოალიციაში ვინც არის, რატომ არ გასცა მას პასუხი? მე ვარ შეურაცხყოფილი როგორც მეგრელი. ბურჯანაძე, რომელმაც მეგრელებს უწოდა. რატო შენ გაიგონე ეს? სულ მცირე მას ბოდიში უნდა მოეხადა, სულ მცირე და მერე ჩამობრძანებულიყავით თქვენ. ჩვენ ვიცით ასეთი დამოკიდებულებით სად მივედით..